Რა თქმა უნდა, რაც შეეხება უცხოურ დაფინანსებას, აქ ჩვენ კვლავ გავართ იმ პრობლემის წინაშე, რომ განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორი არის ყველაზე გამოუჭირვალე სექტორი დღეს იმ ჯგუფებს შორის და სექტორებს შორის, რომელიც ჩართული არიან პოლიტიკური გადაწყვეტილებების მომზადებაში, არასამთავრობო სექტორი არის ყველაზე გამოუჭირვალე. Ჩვენ შარშან მარტში, სწორედ აი ამ პრობლემის გამო გადაწყვეტა გვინდოდა კანონმდებლობით და ჩვენ მაშინ ვნახეთ ზუსტად ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მალავენ თავის ფინანსებს, ზუსტად ის დონორები, რომლებიც მალავენ თავის ხარჯებს, მათი ორგანიზებით მოხდა ძალადობრივი თავდასხმა პარლამენტზე და მათ შორის ნახეთ, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში მოლოტოვის კოქტეილები გვესროლეს. და ჩვენ სულ ახლახან ნახეთ კიდევაც თბილისი პრაიდის კორესპონდენცია გასაჯაროა და სადაც ყველამ ნახა, რომ თურმე შარშან მარტში ეს იყო კოორდინირებული ქმედებები NGO-ების და მათი დონორების. და ახსოვთ, რომ წერილში წერია, როგორც შარშან მქონდა კოორდინაცია, ახლაც ასე ვაპირებთ კოორდინაციასო. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ შარშან მარტში ის ძალადობრივი აქციები, რომელიც იმართებოდა თავდასხმა პარლამენტზე, მოლოტოვის კოქტეილების გამოყენება და ეს მთელი არეულობა, რაც იმ 2-3 წლის განმავლობაში იყო კოორდინირებული NGO-ებსა და ზოგიერთ დონორს შორის. რაც შეეხება ამერიკულ დაფინანსებას, აქაც სამწუხაროდ დღეს კვლავ არის გამოწვევა, რომ ნაწილი ამ დაფინანსების არის დამალული ქართული საზოგადოებისგან. მე არაერთხელ მithქვამს, მათ შორის ჩვენ პარტნიორებთანაც არაერთხელ ეს საკითხი დამიყენებია, რომ მაგალითად ნედი, ამერიკის დემოკრატიის ფონდი არასაჯაროებს თავის ხარჯებს, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მოუწოდე ამისკენ, მათ შორის შეხვედრების დროს, მალავენ, თუ რაში ხარჯავენ ისინი ფულს და მერე შემდეგ აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს ფული არის პოლიტიკური ფული, მიედინება პოლიტიკური პარტიებისკენ და სხვადასხვა ორგანიზაციებისკენ. მაგალითად მოგიყვანთ, ნედის დაფინანსება არის ხოლმე პარტიულ ორგანიზებებში, იქნება ეს დროა, ევროპული საქართველო, სირცხვილია და ასე შემდეგ. მათ შორის 2020 წლის არჩევნების წინ ნედი პირდაპირ ხელფას უხდიდა TV პირველის თანამშრომელს. არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, გახსოვთ თუ არა, TV პირველის თანამშრომელს მიმართა TV პირველის ჟურნალისტების ხელფასებს 2020 წლის არჩევნების წინ აფინანსებდა ამერიკული ფონდი და შეგახსენებთ ეს რა პერიოდია. ეს პერიოდია, როდესაც TV პირველში პირდაპირ იყო დეзинფორმაციული კამპანია წარმოებული ბაჩალიაშვილის საქმესთან დაკავშირებით და შაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით. ამაში ფულს იხდიდნენ, ამერიკელი გადამხდელების ფული იხარჯებოდა, რომ საქართველოში წინა საარჩევნოდ პარტიულ მედიას ეწარმოებინა დეзинფორმაციული კამპანია. ასე რომ აი შემდეგ გამოვლინდება ხოლმე, რომ ასეთი პოლიტიკური აქტივობებში იხარჯება ამერიკელი გადამხდელების ფული, რაც არის როგორც ქართული კანონმდებლობის დარღვევა, ისე ამერიკული კანონმდებლობის დარღვევა. სამწუხაროდ დღემდე ვერ მივახციეთ, რომ ეს ფული, რომელზეც ახლა საუბრობენ და სამწუხაროდ ცოტა არ იყოს და დაყვედრების ხასიათი აქვს ამ ყველაფერს, რომ ეს ფული იყოს საჯარო საქართველოს მოქალაქეებისთვის. თუ კი ეს ფული იხარჯება ქართული ხალხის საკეთილდღეოდ, მე მგონი არ არის ქართული ხალხი ბრბო. და მე მგონი აქვს უფლება იცოდეს თუ რაში და როგორ იხარჯება ეს ფული და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა დონორს. ეს ამერიკულ საბიუჯეტო სახეებსაც ეხება და ევროკავშირის საბიუჯეტო სახეებსაც კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამთ ევროპის დემოკრატიული ფონდი, რომელშიც კარგად თუ ცუდად ნაცნობი ზოგიერთი ევროპარლამენტარი არის მის მმართველობაში, პირდაპირ პარტიებს აფინანსებს, მალავს ამ ყველაფერს, მიუხედავად იმისა, რომ მოწოდებები მქონდა და მიმართვები, უბრალოდ მალავენ, საერთოდ ანუ არ აგდებენ რაიმე უფლების მქონე საქართველოს მოქალაქეებს, ჩამოდიან ფულით, ხარჯავენ ფულს პოლიტიკურად და თითქოს ეს ასეც უნდა იყოს. კიდევ ერთხელ, ასეთი რუსული მეთოდები ფულის ხარჯვა საქართველოში უნდა დასრულდეს. კიდევ ერთხელ მოუწოდებ, როგორც ამერიკულ, ისე ევროპულ ფონდებს, რომ გაასაჯაროონ საკუთარი დაფინანსებები, ამის უფლება აქვს როგორც მათ მოქალაქეებს, ისე საქართველოს მოქალაქეებს. რაც შეეხება ამ საკითხებს, ამაზეც პრემიერ-მინისტრიც ისაუბრა და ჩვენი პოზიცია ცნობილია. ხომ ჩვენი მხრივ უკვე 10 წლეულებია ვაჩვენებთ ამერიკის შეერთებულ შტატებს თუ რას ნიშნავს პარტნიორობა და მეგობრობა ქართულად. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს მოხსნილი სავიზო ვალდებულებები ამერიკის მოქალაქეებისთვის, ჩვენ გვაქვს შექმნილი ყველანაირი პირობები ამერიკის მოქალაქეებისთვის ბიზნესის წარმოების გასაადვილებლად საქართველოში, ჩვენ ამერიკელი ჯარისკაცების მხარდამხარ ვიბრძოდით სხვადასხვა ცხელ წერტილში და მათ შორის ვიყავით პირველი ნატოს ქვეყნები ლამის ნატოს ქვეყნებს შორისაც 23 ქვეყანაზე ნატოს წევრ 23 ქვეყანაზე მეტი კონტინგენტი ყავდა ჩვენ ავღანეთში. ავღანეთში ჩვენ რამდენი ჯარისკაცი დავკარგეთ, იმდენი ზოგიერთ ნატოს წევრ ქვეყანას არც კი ყოლია იმდენი ჯარისკაცი ავღანეთში. Ამიტომ ეს არის მეგობრობა ქართულად. Ami sapasukhod, chveni molodinia aris, რომ ამ მეგობრობის sapasukhod chven ნახავთ ასევე მეგობრობას, რომელიც გულისხმობს სავიზო რეჟიმის მოხსნას საქართველოსთვის, პირდაპირ ფრენას საქართველოსთან და ნიშნავს თავისუფალ ვაჭრობას საქართველოსთან. Იყო საუბარი და მათ შორის როცა ჩვენ საუბრობთ ჩინეთთან, სულ ახლახან ჩამოყალიბდა სტრატეგიული პარტნიორობა, სულ ახლახან მოხსნა საქართველოს სავიზო ვალდებულებები ჩინეთის მოქალაქეებისთვის და ნახეთ თუ საპასუხოდ რამდენიმე თვეში ჩინეთმაც მოხსნა სავიზო ვალდებულებები. საუბარია იმაზე, რომ თითქოს ამერიკის შეერთებულ შტატებს ბევრ ქვეყანასთან არ აქვს უვიზო ურთიერთობა, 40 ცოტა მეტ ქვეყანასთან აქვს, 38 ქვეყანასთან აქვს უვიზო მიმოსვლა ჩინეთს და 38-ში ერთი საქართველო არის. ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ეს სურვილი, რომ ქართულ მეგობრობას და იმ მეგობრობის ქართულ ხედვას, რომელსაც ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენს პარტნიორებს სხვადასხვა ქვეყანას, შესაბამისი საპასუხო ნაბიჯები მოხდა. Uproskolisa, ჩვენ ნახეთ, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში, მას შემდეგ რაც ეს დიებს, რომ საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინათ, ნახეთ, რომ უკეთეს შემთხვევაში გაექცნენ პასუხს, უარეს შემთხვევაში დადგნენ ზუსტად პროპაგანდის მხარეს. Ასე რომ საერთო ჯამში ამ შემთხვევაში პასუხიდან გაქცევაც ნიშნავს პროპაგანდის მხარეს დადგომას და ფაქტ ნახეთ, ჩვენ რაც იყო ამისი მიზეზი. Ესეც გამოვლინდა შემდეგ ერთ-ერთი NGO-ს კორესპონდენციიდან, რომ როგორც ჩანს ეს არის საერთო ტაქტიკა, რომელიც შეთანხმებული არის ოპოზიციას, რამდენიმე NGO-ს და ზოგიერთ დონორს შორის, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ელოდებიან მითითებებს, როგორც კი ექნება მითითებები, რომ რა ხაზით უნდა შეუტიონ ამ საკითხს, ზუსტად ისევე მოიქცევიან და ნახავთ თქვენ, როგორ სინქრონში ალაპარაკდება ყველა და როგორ სინქრონში ექნებათ ერთნაირი არგუმენტები შემდეგ. დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები, რამდენიმე დღეში ნახავთ უკვე სინქრონში ალაპარაკებულ კოორდინირებულ კამპანიას, რომელსაც ერთი დირიჟორი ეყოლება. რაც შეეხება თვითონ შინაარსს, იხილავს ყველა მას შემდეგ, რაც ეს ინიციატივა დარეგისტრირდება და კიდევ ერთხელ, რა საჭიროებებს დაკავშირებით, იმიტომაც ვერ ლაპარაკობენ ვერაფერს, რომ ფაქტია, რომ არგუმენტი ამის საწინააღმდეგო არ აქვს, ფაქტია, რომ ის რასაც ჩვენ ხედავთ ზოგიერთ ქვეყანაში და მე არაერთხელ მოვიყვანე მაგალითად, რომ ინდონეზია არის მისული ეს ყველაფერი, ინგლისის პრემიერ-მინისტრს, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს კი მოუწია თამამი განცხადების გაკეთება, ხაზგასმით, რომ ქალი-ქალია და კაცი-კაცი არის, რომ ესეთი ტუიზმების თქმა რო უწევს პრემიერ-მინისტრს. უხვდებით, ასე ვთქვათ, რა დონეზე არის იქ მისული დისკუსია. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ არ მივიდეთ აქამდე, იმიტომ რომ მე იქიდან გამოსვლა არის რთული და ხედავთ, ოდესაც ასე ვთქვათ, რა მდგომარეობა არის სხვა ქვეყნებში. შესაბამისად, ეს ინიციატივა გაჟღერდება და ყველა ნახავს. Რომ უნდა ჩაწერდეს საქართველოს ჯარისკაცები სამართლიანად და პროცესში იქნებიან ჩართულები ისფეთს ის დაფინანსებაზე საუბარი გაწმებიდან, შემდგომში გაყალბება ისფეთის მხრიდან პირის. ამ შემთხვევაში რას დაგახსენებთ? ხო, რაც შეეხება არჩევნებს, თავისთავად, როდესაც ხდება ისვედის წარმოდგენა როგორც ობიექტური და მიუკერძოებული დამკურველისა, ესეც არის არაკეთილსინდისიერი ქცევა და ეს ამაზე ჩვენ ძალიან ღიად საუბრობთ, ისვედს აქვს ნულოვანი ნდობა ქართული ხალხის მხრიდან და როდესაც ასეთი ნულოვანი ნდობის ორგანიზაციები არის ძირითადად დასაყრდენი დაკურების დროს, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან სამწუხარო. Თუმცა სამწუხარო ისიც არის, რომ არა თუ ისვედი. თავად USAID იყო ჩართული 2020 წელს ყალბი შედეგების პარალელურ დაცვის მცდარი შედეგების გავრცელებაში. ეს თავად ისვედმაც აღიარა, რომ USAID-ი იცოდა 2020 წლის ჯერ კიდევ ოქტომბერში, მალევე იცოდა, რომ პარალელურ დაცვის შედეგები იყო მცდარი და მიუხედავად ამისა, არა თუ პროაქტიულად არ უთხრა ხელისუფლებას და ქართულ ხალხს USAID-ი, რომ ეს იყო მცდარი და აქედან გამომდინარე ამაზე არ უნდა კამპანიები, არამედ პირდაპირ მალავდა მათ შორის უშუალო შეხედულების დროს არ უთქვამთ ჩვენთვის, რომ იცოდნენ ამის შესახებ, რომ იყო მცდარი. ამიტომ და სამწუხაროდ ამის შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად არაერთხელ ამ საკითხს ხაზი გავუსვი და მომწონდა, დღემდე არ მოგვისმენია USAID-ის განმარტება, რა სთან მქონდა საქმე 2020 წლის ნოემბერ-დეკემბერში ის თანამშრომლები, რომელიც აღარ არიან ზოგი უკვე საქართველოში, რატო მალავდნენ ამ ინფორმაციას და მეორე, ვინ იცოდა USAID-ის გარდა იყო თუ არა ცნობილი საელჩოსთვის, რომელიც როგორც გახსოვთ, მაშინ ფასილიტაციაში იყო ჩართული ელჩი ამ დროს და საინტერესო არის, საელჩოსთვის იყო თუ არა ცნობილი ის, რომ პარალელურ დაცვის შედეგები, რომელსაც ძირითად არგუმენტად აყენებდა ოპოზიცია და რომელსაც აფუძნებდა მთელ ამ ყალბ რევოლუციურ ნარატივს, ამის შესახებ იყო თუ არა ცნობილი, ვისთვის იყო ცნობილი საელჩოში, USAID-ის თანამშრომლებისთვის, საელჩოს თანამშრომლებისთვის თუ ვისთვის იყო ცნობილი, დღემდე სამწუხაროდ USAID-ი ქართული ხალხი არ ჩათვალა ღირსად, რომ განმარტება გააკეთოს ამასთან დაკავშირებით და ბოდიშის მოხდაც არ იქნებოდა ცუდი სხვათაშორის ვინაიდან ეს ყველაფერი მოხდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში განმარტება გააკეთო, რასთან მქონდა საქმე, რამდენად დაინტერესდნენ ამითი, შიდა მოკლევა იყო თუ არა ამასთან დაკავშირებით, ვინ იცოდა და თუ იცოდა ვინმემ რატომ ამას არეუბნებოდნენ ქართულ ხალხს და ერთი თვე რატო იყო აქ არეულობა, რატო იყო თავდასხმა ცესკოზე, რატო ტარდებოდა აქციები სხვადასხვა, შესაძაც საფუძველი იყო აბსოლუტურად თოლია შეფასება ხა ეს გასაგები ხედავთ მათ შორის როგორც ამ წყვილს გულისხმობ გვარამიას და მელიას ისე იმ ხალხს რომელიც მათ გარშემო არის ეს არის ღირებულებებისგან დაცლილი ადამიანების ჯგუფი რომლებიც იმის და მიხედვით თუ რა მითითებას მიიღებენ დაფინანსებისგან ზუსტად ისე იქცევია და ასე რომ აქ რაიმე განსაკუთრებული მოლოდინი მათთან დაკავშირებით არ გვაქვს ყველა ზეპირად საქართველოს მოქალაქეებმა ზეპირად იციან თითოეული მათგანის სად იმყოფება ღირებულების შკალაზე. ასე რომ სხვა რთული ამაზე ითქვას, რა მითითებებსაც მიიღო, ზუსტად ისე მოხდა. Rași circevă de masă formalul din anul de văd, rași unde cam urcan e bine de, are istoria să fie partea islam, care strategic nu se găsește, nu se ține, nu se întâmplă de veri contactiați, nu se au des produse businessmeni, romeli trăiesc rusul interesat să arate cu băgășirea. Trătoat are rusul interesat. Trătoat are. Cui n-am pățit de, cui n-am pățit de, trătoare produse. Ხო, არ ვიცი, მე ფიქრობ რომ ის აბა რატო უნდა დააბრალოთ რა. არც თვითონ ამბობს, არც თქვენ გაქვთ რამე ფაქტები და აბრალოთ. ანუ უყურეთ მე არა, ამიტომ არა, ეს უყურეთ. რატო მქონდა მას ფორმალური თანამდებობა 4 წლის განმავლობაში რაში ჭირდებოდა. პირველ ეს ასე ვთქვათ დისკრედიტაცია ადამიანის და კლიშერება, ну გასაგებია ხა ის ხდება, მაგრამ თქვენ თვითონაც ამბობთ, არაფერი არ გაქვთ სათქმელად იმისა, რომ ვინმე არის პრორუსი ან რუსი. ის გახალ ქართველი ადამიანი რომელმაც ქართველი ადამიანი რომელმაც მათ შორის დიდი როლი შეასრულა ის რომ გარშთან დაკავშირებით მოპოვებული ყოფილიყო ის რუკები რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამიტომ თუ კი რამე საჯარო სივრცეში ქართულ საზოგადოებას ახსოვს ბატონი ხიდაშვილისგან ეს არის ქართული საქმის კეთება არ ვიცი არა ქართული საქმე რომელი გაუკეთებია მას სიმართლე გითხრათ მე თქვენგანაც კი ამსმენია ერთის გარდა ამოთ რომ ვიღაც რუს ბიზნესმენს ამოთ რომ მასთან მეგობრობსო ხო რომელთანაც მეგობრობს ამერიკის პრეზიდენტის შვილი ხა თქვენ თუ ამერიკის პრეზიდენტს აბრალებთ რომ ის პრორუსი არის კი ბატონო შეგიძლიათ ამ გზას მიყვეთ ანუ მოკლედ ასე ბატონი ხიდაშვილი გახლავთ ქართველი ადამიანი და მისი ყველა ქმედებიდან გამომდინარე ამ ქვეყნის პატრიოტი. ამიტომ რაც შეეხება არა რა თქმა უნდა ეს ერთი რაც შეეხება მის პიროვნებას ყველა საჯარო მისი აქტივობიდან გამომდინარე ხედავთ დიდი მცდელობა არის რაღაცნაირად მოხდეს მისი დისკრედიტირება ქართული საზოგადოება ხედავს ეს არის ქართველი ადამიანი ქართველი პატრიოტი. რაც შეეხება იმას თუ მრჩევლად თავდაცვის სამინისტროში ეს თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტის საკითხები არის ვინ იქნება მისი მრჩეველი მე ამაში არც ადრე ჩავერეოდი არც შეიძლება რამე ინფორმაცია მქონდეს და არც უნდა ვერეოდი ხო ამიტომ მისი გადაწყვეტილება მან ახსნა კიდევაც ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა მისი გადაწყვეტილებები რაც შეეხება ნატოს გენერალმდივრის ვიზიტს საქართველოში და თეატრ რეგიონში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის მათ შორის სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა ბრიუსელში, ნატოს შტაბ-ბინაში და რა თქმა უნდა, ასე მოკმახანში საპასუხო ვიზიტი არის მნიშვნელოვანი ხაზგასმა ჩვენი ურთიერთობების განსაკუთრებული ხასიათისა. ამავე დროს ჩვენ ესეც უნდა ვთქვათ, რომ საქართველო უკვე დიდი ხანია არის მზად იმისთვის რომ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე გაწევრიანების და ისევე როგორც ევროკავშირში ნატომაც აიღოს მაგალითი ევროკავშირისგან და საქართველოს დაუსახოს რეალური გეგმა, რეალური მიზნები, რომელთაც ჩვენ გვეცოდინება, რომ ამ რაღაც მიზნებს თუ მივახცევთ, ამ შემთხვევაში იქნება გაწევრიანება. ასე რომ საქართველო როგორც დემოკრატიული ინსტიტუტების შენებლობის ხრივ არის მზად და შეგახსენებთ რომ ყველა საერთაშორისო რეიტინგების მიხედვით ჩვენ საშუალოდ 5-დან 10-მდე წევრს ნატოს წევრ ქვეყანას ვუსწრებთ როგორც კორუფციის ნაკლებობის ისე დემოკრატიული განვითარების და სხვა ეკონომიკური ასე ვთქვათ სიადვილით ბიზნესის წარმოების და ამან სხვადასხვა მაჩვენებლებით. ასე რომ ამ ხრივ და ასევე რაც შეეხება თავსებადობას ქართული საქართველოს შეერაღებული ძალებისა, აქაც აბსოლუტურად თავსებადი არის, დაახლოებით 80% ჩვენი შეერაღებული ძალებისა, 80%-ს აქვს სხვადასხვა სახის გამოცდილება ნატოს ჯარებთან ერთად წვრთნებისა და მათ შორის საბრძოლო ამოცანების შესრულებისა და აქედან გამომდინარე არის სრული თავსებადობა, ასე რომ ბურთი დიდი ხანია უკვე ნატოს მხარეს არის და ჩვენ მოველით რომ იქნება რეალური მიზნები და გეგმები წარმოდგენილი ისევე როგორც ეს ხდება მაგალითად ევროკავშირში. რაც შეეხება ვეტინგს, გუშინ უმრავლესობის ლიდერმა თქვა, ჩვენი მხრიდან ეს თემა დახურულია. ჩვენ დაახლოებით ალბათ ერთი თვე არის რაც ამ საკითხზე შევედით განსჯაში, მათ შორის იცით რომ იმ სამშობლო ფორმატის რომელსაც მე ხელმძღვანელობდი, სადაც ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი იყო ჩართული, იქაც გქონდა ჩვენ ამაზე საუბარი. პირდაპირ მე პირადად და სხვემაც დავუსვით კითხვა, როგორც ოპოზიციას, ისე არასამთავრობო სექტორს. გითხარით საფუძველი, რატომ ფიქრობთ რომ არის საჭირო ვეტინგის ჩატარება? გითხარით რაიმე სისტემური პრობლემა არსებობს სამართლიანი მართვსაჯულებისა. გითხარით მაგალითი 1 ან 2 სასამართლო გადაწყვეტილებისა, რომელზეც იტყვით, რომ ეს იყო აშკარა უსამართლობა და აჩვენებდა, რომ სისტემური რაღაც პრობლემა არის. ვერაფერი, საერთოდ კიდევ ერთხელ. ეს არ ხდება პირველად, უკვე მე რამდენჯერ არის გარკვეულწილად ლამის ეს იქცას ტრადიციად, როდესაც არის ასეთი შეხვედრები ოპოზიცია, არასამთავრობო სექტორი, ჩვენ სასამართლოს რეფორმის საკითხებს განიხილება ყოველ ჯერზე. Დაჟინებით გითხულობ. Გითხარით მაგალითები სასამართლოს გადაწყვეტილებებისა, რომელზეც თქვენ იტყვით, რომ ეს იყო უსამართლო გადაწყვეტილება და აჩვენებს რაღაც სისტემურ პრობლემებს. ვერ გეუბნებიან ვერცებს. გავიდა უკვე ალბათ 1 წელია, რაც მით უმეტესნაირად 12 რეკომენდაციაზე მუშაობის ფორმატში დასწრეს შეხვედრები ქონდა. ყოველ ჯერზე გითხულობთ. Კარგი, იმ მომენტში არ იციან ხო შეუძლიათ შემდეგ ჯერისთვის მოემზადონ და გითხან ერთი მაგალითი მაინც და იცით დატო ვერ გეუბნებიან, იმიტომ რაც აქამდე დაასახელეს. Ყველაფერში აღმოჩნდა თვითონ ტურნები. Კერძოდ, რუსთავი ორი საქმეს ასახელებდნენ. ასახელებდნენ ამას, ოპოზიცია ამბობდა, ეს ხო პოლიტიკური გადაწყვეტილება, NGO-ები ამბობდნენ, ეს ხო პოლიტიკური გადაწყვეტილება და სამწუხაროდ ზოგიერთი საელჩო მაშინ ამბობდა, ეს ხო პოლიტიკური გადაწყვეტილება. Წავიდა სტრასბურგში, სტადუმბად თქვა, რომ ოპოზიციაც ცდებოდა NGO-ებიც ცდებოდნენ და საელჩოებიც ცდებოდნენ. და ასე შემდეგ, სააკაშვილის საქმე, მელიას საქმე, უგულავას საქმე, საქმეები არის ყველგან, სადაც საბოლოო ჯამში აღმოჩნდებოდა, რომ ქართული მართლმსაჯულობა იყო მართალი და ისინი ვინც აბრალებდნენ მას პოლიტიზებას, არ იყვნენ მართლები. და ჩვენ ახლა ნაცვლად იმისა, რომ მოვისმინოთ წუხილი და ბოდიში ოპოზიციისგან, წუხილი და ბოდიში NGO-ებისგან, მოსამართლეების მიმართ, წუხილი და ბოდიში ზოგიერთი საელჩოს მხრიდან მოსამართლეების მიმართ, იმიტომ ისინი იყვნენ მონაწილე ამ დისკრედიტაციის კამპანიისა, ხედავთ რაღაც აროგანტულ პოზიციას, რომ ჩვენ უნდა გადავხივოთ საქართველოს კონსტიტუცია, დავივიწყოთ ჩვენი დამოუკიდებლობა, თქვათ, რომ ჩვენ ვართ რაღაც ხალხი, რომელსაც არ აქვს უნარი თავად მართოს საკუთარი ქვეყანა და როგორც მოგვიწოდა ჩვენ ერთ-ერთმა მოქალაქემ გახსოვთ მაშინ რომ ცალ ფეხზე უნდა დავდგეთ, რასაც გვეტყვიან ის უნდა ვაკეთოთ. Აი ამ სლოგანით გავიდნენ არჩევნებში 2020 წლის 26 ოქტომბერს. ამ სლოგანით გადის ოპოზიცია, დავდგეთ ცალ ფეხზე, გავაკეთოთ ის, რასაც გვეტყვიან. Ai am slogan Guardian, Sinanul și Sine. Arșenevze, dar apa succes mie trebuie n-am arșenevze. Ra statistica sau danașolul regimii cu tavat. Tavat, adamien e clar. Zis, psiheșii imită damnașave, arit damnașave, darit snobili, samsacri. Ava დამნაშავე კრიმინალებს საუბრობს დანაშაულის სტატისტიკაზე ეს უკვე თავად არის ოქსიმორონი ასე რომ კომენტარის გაკეთებაც კი შეუძლებელი არის ჩვენ გვახსოვს მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომაც საკუთარ ერთ-ერთ ბოლო გადაწყვეტილებაში თქვა რომ ეს იყო სისტემა მაშინ დანაშაულებრივი ციხეებში შექმნილი რომელიც იყო ადამიანების წამების სისტემა ასე რომ ხილებული არის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება არამხოლოდ შიდა სასამართლოების, არამედ საერთაშორისო სასამართლოების მიერ იმაში, რომ მას ჰქონდა შექმნილი დანაშაულებული რეჟიმი, განაჩენი გამოტანილი არის, ასე რომ სხვა მხრივ ახლა ამას მნიშვნელობა არ საწვავის ფასზე აპელირებენ ამჯერად და აცხადებენ ქვეყანას შემოსვლამდე საწვავი დირს ვარდა 75%, ხოლო შემოსვლის შემდეგ თითქმის ორმოცდება. აცხადებენ ასევე იმას, რომ ეს თანხები, ეს ვთქვათ ხელისუფლების მაღალჩინოსნების ჯიბეში ვიდეს. აი რას უწევს თქვენ ამბრალდებებს საწვავის ფასზე რა შეგიძლიათ გითხრათ, მართალი არის თუ არა, საერთოდ აი ეს აპელირება როგორ არის. Concretul sartan დაკავშირებით მე ვერ გეტყვით, მაგრამ თავარი არის არსი არის ის, რომ ჩვენ ვარ ღია ეკონომიკა, რომელშიც არის დაბალი გადასახადები და მაღალი კონკურენცია. Am ეს ყველაფერი დგინდება, რა თქმა უნდა, შესაბამის პარამეტრებით, თუ კი არსებობს ხოლმე, თუ კი შეიძლება იყოს ეჭვი, რომ არის რაიმე გარიგება კარტელური ან ასე შემდეგ, ამისთვისაც კონკურენციის სააგენტო არსებობს, რომელიც მათ შორის ახლაც ბენზინის ფასებთან დაკავშირებით საკითხს იკვლევს. თუ დაადგენს თუ არის რაიმე ჭარბი ნამატები, ამაზეც იქნება შესაბამისი რეაგირება, მაგრამ კიდევ ერთხელ ყოველ ჯერზე, როდესაც ხდება ასეთი თემებით მანიპულირება, საბოლოო ჯამში მტკიცდება ხოლმე, რომ ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური დღის წესრიგის შესაქმნელი საკითხი. Acest lucru este excepțional, dar și eu cred că este o problemă, pentru că oamenii vom avea probleme. და ამ ყოველფრით რომელიც გიოცახვა ქართული ოცნებას სასულიერო პირების კეთილდანწყობის მოპოვებას 35 მილიონი ლარი საპატრიარქოს სასწავლებლებს. ეს იმ ფონზე, როცა საპატრიარქოს საკმაოდ კარგი ფინანსური მხარდაჭერა აქვს და პრივილეგიებიც აკეთებს საკმაოდ. რა შეეხება საქართველოს ეკლესიის მხარდაჭერას, ეს გახლავთ ჩვენი ვალდებულება. Იმ ინსტიტუციის თმაც, რომელიც კონსტიტუციითად აღიარებულია, როგორც ინსტიტუცია, რომელიც არის განუყოფელი ნაწილი ჩვენი ეროვნული იდენტობისა, ეს არის ჩვენი სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ხელი შეუწყოთ საქართველოს ეკლესიას, მათ შორის კონკორდატიდან გამომდინარე ვალდებულება. Ამ ვალდებულებას, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ამ ქვეყნის შვილები და ამ ქვეყნის ისტორიაზე გაზრდილი ადამიანები, რა თქმა უნდა, ამ ვალდებულებას პინათად ვასრულებთ. რაც შეეხება არჩევნებთან ამის დაკავშირება, ყოველ წელს არის ხოლმე ამ საკითხზე მანიპულაციები, რომ სახელმწიფო რა მხრივ ახდენს მხარს უჭერს საქართველოს ეკლესიას. ასევე ეს ახალი თემა არ არის, როგორც არჩევნების წელს თემა არ არის ხოლმე, ეს არის კიდევ ერთხელ იმ პოლიტიკური ძალების მხრიდან მანიპულაცია, რომელიც ებრძვიან საქართველოს ეკლესიას, ხედავთ ჩვენ რა სახის განცხადებები იკეთება ხოლმე მათი მხრიდან ეკლესიის წინააღმდეგ, მათ შორის პატრიარქის წინააღმდეგ, ასე რომ ეს ნაწილი არის ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლისა. მაგრამ საქართველოს ეკლესიას უკვე დიდი ხანია ებრძვიან, ათასწლეულები ებრძვიან, მაგრამ ხედავთ რომ ვერავინ შეებრძოლება საქართველოს ეკლესიას,